მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ისევ და ისევ დღეს სულ ჯეინ ოსტინის ტაროს გიშლით, იმიტომ რომ რაღაცნაირად კარგი ინფორმაცია და საინტერესო ინფორმაცია მოდის. ჯეინ ოსტინის ტარო და ოშოძენ ტაროთი ჩავწერე ვიდეოები თქვენთვის დღეს. ესე იგი, თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო ასე თემაზე. მისი გრძნობა. Ai ase, concretulat, mocleta, concretulat, misi grznoba. Visat sa interesebs es tema. Dar chit videos bolomde, rom gaverkvet, rom gaerkvet, boloza bolos, ras pikrops es adamiani. Taro gaishleba skemis mihedvit, shvit poziciat, shvit shekit hvas dausot, pirveli. Rogor khedavt partniori, rogor gonihart. Meore, rogor aphasebs tavis damokidebulebas tkvens mimart. Mesame, sinamdvileshi ras grznobs partneri. Meotxe, ras survili amuzraobs tkvens mimart. Mekhute, misi mizani, misi chanapikri. Meekhse, misi piradi tskhovreba am etapze. Meshvide, ras mogitant es pirovneba. Davitsqot. Darchit videos bolomde, visats zainteresebs es tema. Visa ca interesebs tu ras grznobs, misi partneri. Uprosorat, visa ca interesebs tkveni partneri ras grznobs, uprosorat. Da, vnahot, aga vkithot erti Jane Austen-is taros, ra pasohi ekneba tkven tvis. Davitsqot, pirveli, rogor khedavt partneri. Meore, rogor aphasebs tavis damokidebulebas tkvens mimart. Mesame, sinamdvileshi ras grznobs partneri. Meotxe, ras survili amuzraobs tkvens mimart. Mekhute, misi mizani, misi chanapikri. Meekhse, misi piradi tskhovreba am etapze. Meshvide, ras mogitant es pirovneba. Ras mogitant es pirovneba, saertot ra fekhit shemovida tkven tskhovrebashi, raz ra energiit shemovida. Rabdinat mogtsont mastan urtiertoba energovampiri khom ar aris boloze bolos. Modit shevekitkhot am qvelaperse. Pirveli shekitkva, rogor khedavt tkven tkveni partneri. Rogor khedavt. Rogor khedavt, ak chans saghamos gza. Ხევარება, ემოციები, რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები, ნახეთ ერთი. თქვენ დარწმუნებული ხართ თქვენს პარტნიორში, რომ მას უღარხართ. Ძალიან დარწმუნებულიც ნუ იქნებით შემოკარგო. Იმიტომ რომ რა იცით, ადამიანს რა აქვს გონებაში, გულში. Აი ნახეთ, კი ბატონო, ამ ეტაპზე ძალიან ხიბლავთ ამ პიროვნებას, ასე ვთქვათ, თქვენ კენარის მოსწონხართ, უყარხართ, ზრუნავს თქვენზე და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ იქნებით ერთად. ღმერთმა ქნას. Მაგრამ აქ რომ არის მესამე პიროვნებაც კიდევ და ის რომ გაგვირდებათ ჩუმად. თავისი ცხოვრებით ცხოვრობს ის მესამე პიროვნება, მაგრამ თან გაგვირდებათ. აინტერესებს როგორ იქნებით, იქნებით თუ არა ერთად. ეს შეიძლება იყოს თქვენი უახლოესი მეგობარი. Ან თქვენი პარტნიორის ყოფილი ცოლი ან ყოფილი საყვარელი. Მოკლედ, ვიღაცა მესამე პიროვნება ძალიან ისე დიპლომატიურად, ძალიან ჩუმად აკვირდება და უთვალთვალებს თქვენს ურთიერთობას. Მეორე, როგორი გონიხართ? Როგორი გონიხართ თქვენს პარტნიორს ნახოთ? Როგორი გონიხართ? Კმაყოფილია მოკლედ ეს ადამიანი თქვენით. Კმაყოფილია და თქვენ წარმოიდგინეთ ოცნებობს კიდევაც რომ თქვენ იყოთ ერთად. Ოცნებობს რაზე? Ოცნებობს კარგ ცხოვრებაზე, ბედნიერებაზე, თქვენთან ერთად, ბედნიერად ერთად ყოფნაზე, დაოჯახებაზე, ალბათ, ალბათ, აბა დაოჯახების თემა. დაოჯახების თემაზე შევეკითხოთ. დაოჯახების თემაზე რა ფიქრობს? Daujachebis temaze ras pikrobs. Rat sheekheba daujachebas.
Akamovita, imperatori cați. Sakmaut mzime hasiatebis. Sakmaut, gorgit hrat. Ai razacit uis, ise runda ios. Quella peri. Acta principe biocsavisi. Ეს ადამიანი კარგია აი ასე თავისუფალ ურთიერთობაში, მისგან პატივისცემა, სითბო, სიყვარული, როგორც შეუძლია. Მაგრამ თან მედალს აქვს ორი მხარე, ხო ესეა? Ისე ამ ადამიანს ახასიათებს რაღაცა პრინციპები, სიმკაცრე და ასე შემდეგ. Თუ დაშირდა, აი სიცივეც იგრძნობა მისგან. Მაგრამ შემდეგ ისევ დათბება ხოლმე, რომ არ უნდა თქვენი დაგარგვა. Meore, როგორ აფასებს თავის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ? Აბა ნახოთ, თვითონ როგორ მოსწონს ეს თავისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ვაი, მე ძალიან მოსწონს. Ისია თავის თავში დარწმუნებული, რომ არაფერი არ ეშლება, რომ მეტი რომ არ შეიძლება. Არაფერი არ ეშლება, რომ არის უნიკალური მამაკაცი, რომ არის განუმეორებელი მამაკაცი და რომ თქვენ მისნაირს ვერასოდეს ვერ ნახავთ. Არ გაგიგიათ მისგან ესეთი სიტყვები? Რომ შენ ჩემნაირს ვერ ნახავ ცხოვრებაში, არ გაგიგიათ მისგან ეს სიტყვები? Ის არაერთხელ გეტყოდათ ამ სიტყვებს, თუ არ უთქვამს გეტყვით. Მესამე, სინამდვილეში რას გრძნობს პარტნიორი? სინამდვილეში რას გრძნობს პარტნიორი? თქვენგან? თქვენგან რას გრძნობს? A, tu თქვენს მიმართ რას გრძნობს? Ხო, თქვენს მიმართ რას გრძნობს? Ეს სქემა მოვიღე ინტერნეტიდან და მეც ახლა პირველად ვკითხულობ. Ესე იგი, თქვენგან რას გრძნობს? თქვენს მიმართ, ან თქვენს მიმართ? Კარგით, ორივე განვიხილოთ. Თქვენს მიმართ რას გრძნობს და თქვენგან რას გრძნობს? Აი ესე იყოს. Თქვენგან რას გრძნობს? Თქვენგან გრძნობს ყურადღებას, სითბოს, სიყვარულს. Აი. Და რომ თქვენ მისი იმედი გაქვთ. Აი ამას გრძნობს. Რომ თქვენ ეყრნობით მას, რომ გაქვთ მისი იმედი და გაქვთ ყველაფერი კარგის იმედი მისგან. Აი ამას გრძნობს. Და ის რას გრძნობს თქვენს მიმართ? Ის რას გრძნობს თქვენს მიმართ და სითბოს, სიყვარულს და პატივისცემას. პატივისცემას გრძნობს. Აბა ნახოთ შემდეგ მეექვსე. Ara, ექვსი არა, აქ ვართ ჩვენ. Მესამე, მეოთხე. Რა სურვილი ამოძრავებს თქვენს მიმართ ნახოთ? Რა სურვილი ამოძრავებს თქვენს მიმართ? Რა სურვილი ამოძრავებს თქვენს მიმართ? Აი ძალიან, იცით როგორი? Ძალიან რეტრო სიყვარული აქვს, რეტრო, ძველმოდური. ძველმოდურია ესე გასეირნება, თეატრი, კინო, პიკნიკი, რაღაც აი ასეთი. Აი ნახეთ. თავის დროზე ყველაფერი. Dilit adri adgoma, ghamit droze dațola, regimi, da, ce șemdec. Mugăt, kaci romes, kulturul la tschorum. Să gaze tavisi, tavisi samparo, ak sukwe, da. Tkvenim droze gaicanite za damiani, roca ukwe am pirovnebas, tavisi samparo konda șeknili. Anu, marto suli pirovneba, gesmit, ragaza clebi am pirovneba, martom gatara. Mi-a se vitrodi. Martom gatara, da, ceamu ukalibda, es ragaza tvisebebi. Marto ხელა მამაკაცის თვისებები. Გინდა თუ არ გინდათ, ეხლა თუ გინდათ ეს პიროვნება უნდა მიიღოთ ეს თვისებები მისი. Აი ასე. Შეიძლება სულაც არ იყოს დიდი ხნის ასაკის, მაგრამ აი უფრო ასაკოვანი ადამიანის ჩვევები აქვს და მოქმედებები და სურვილები. Ახლა პენსიონერული რაღაცა ესეთი. Მეოთხე, მეხუთე, მისი მიზანი, მისი ჩანაფიქრი, ნახოთ ერთი ამ ურთიერთობაში, მისი მიზანი, მისი ჩანაფიქრი. მისი მიზანი, მისი ჩანაფიქრი. Აქ ამოვიდა ხუთიანი სხმლები სხვათაშორის. ხუთიანი სხმლები, ძალიან ეჭვიანია. ეჭვიანი ადამიანია და ეს ეჭვიანობა მარტო თქვენს მიმართ კი არ აქვს. Საერთოდ ყველაფრის მიმართ აქვს ეჭვი, არავის არენდობა. Ეტყობა ძალიან ცუდი წარსულის გამოცდილება აქვს. Ძალიან ცუდი და აი დაკომპლექსებული აი ამითი, შიში მოყვება ადამიანებისგან. Აბა ნახოთ ერთი, მეხუთესთან დაკავშირებით კიდევ მისი მიზანი. ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები. Ეს ადამიანი არის საკმაოდ ინტელექტუალური.
განათლებული, მენტალურად განათლებული და კიდევ ვითარდება, კიდევ სწავლობს, რაც არ უნდა მისთვის არ წარმოადგენს აი ასაკი ბარიერს. ყველა ასაკში ეს ადამიანი დაეუფლება ცოდნას. შეიძლება რაღაც ისეთ ღრმა ასაკში დაიწყოს რაღაცის სწავლა, მაგალითად. იმიტომ ამ ადამიანისთვის პრიორიტეტი არის სწავლა, განვითარება მენტალურად. Mentalura განვითარება. Ეს ნამდვილად დასაფასებელია მასში. Თუ ამ პიროვნებას ისეთი ქალი შეხვდა, რომელიც მას დასინებს და ვერ გაუგებს, ამისანა ქალთან ის არც იქნება და ალბათ ამისანა ქალთან არც ექნება ურთიერთობა. Თვითონ ის ქალიც ვერ გაძლებს მასთან. Აი ახლა თქვენთვის რამდენად მისაღებია ესეთი პიროვნება? ჩემთვის მაგალითად ძალიან მისაღებია ესეთი პიროვნება. Იმიტომ რომ მე ვაფასებ ასეთ ადამიანს. Ახლა გააჩნია თქვენთვის რამდენად მისაღები იქნება. ძვირფასი პიროვნება ერთი ცხრივ, განათლებული, ინტელექტუალური, შეგნებული, კულტურული, მაგრამ მეორე ცხრივ მძიმე, მძიმე ხასიათების, დამძიმებული. Შიშით დგას ადამიანების მიმართ, სოციუმის მიმართ, არჯერა ადამიანების. Რწმენა აქვს დაკარგული. Მეექვსე, მისი პირადი ცხოვრება ამ ეტაპზე, ნახოთ როგორ ჩანს. მისი პირადი ცხოვრება ამ ეტაპზე. Კონფლიქტური სიტუაცია აქვს ქალთან ქესთან, ასე ვთქვათ. ქალებს ვერ უგებს, ქალებიც ვერ უგებენ მას. Აი, თქვენ, მე მგონი, ჩემპიონი აღმოჩნდებით იმ ქალთან რიცხვში, ვისთანაც ქონია ამ კაცს ურთიერთობა. Თქვენ უძლებთ ამ კაცს მშვენივრად და მე მგონი მშვენივრად ბედნიერადაც გრძნობთ თავს. ბედნიერად კი არა, და უფრო მეტიც, გეიმედებათ ეს ადამიანი. დღევანდელ პირობებში, დღევანდელ ცხოვრებაში ეს ადამიანი თქვენ გეიმედებათ, იმიტომ რომ იშვიათი პიროვნებაა. იშვიათი. ვინტაჟური, მინდა გითხრათ. თითო როლათოა ასეთი. მეშვიდე. Რას მოგიტანთ ეს პიროვნება? ნახოთ აბა ერთი, რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Ეს პიროვნება. ეს პიროვნება მოგიტანთ განათლებას, ცოდნას, ენციკლოპედიას. Მენტალურ განვითარებას, ათიანის კვერთხებია მოვიდა და წიგნების დიდი ხროვა. დასხედით და ერთად იკითხეთ წიგნები. იმოგზაურეთ საზღვარგარეთ. დაათვალიერეთ სხვადასხვა ისეთი ძველი ქვეყნები, ვენეცია, რომი, იტალია. იერუსალიმში წადით, გაიმდიდრეთ აი ეს, როგორ გითხრათ, სოფხებელობა. Მშვენივრად კარგად გაერთობით მასთან, მშვენივრად გაიმდიდრებთ სულს. Ამ ადამიანს აქვს აი ეს სიმდიდრე, სულიერი სიმდიდრე. ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ რაღაცა სიმძიმეც, პრინციპულობა. Ძალიან პატივისმცემელი იქნება თქვენი. Ძალიან. Მაგრამ რამენ რაღაცნაირად უნდა აუღოთ ალღო და უნდა მოექცეთ მის აი ამ კალაპოტში, თორემ ისე გაგიძნელდებათ მასთან ურთიერთობა. Მოკლედ, აი ესეთი, ხო, და ბოლოს. ბოლოს თქვენ ორნი, როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. Შვენიერი პასუხი ამოვიდა. Მოკლედ, თქვენ ჩახართ ერთად. თქვენ მოგწოთ ეს პიროვნება. თქვენთვის მისაღებია ეს პიროვნება, აი ასეთი. იშვიათი, ინტელექტუალური, მენტალურად განვითარებული, ცოდნის მოყვარე, თავისებური რეჟიმი რომ აქვს უკვე შექმნილი, კულტურული ცხოვრებით ცხოვრობს, არა სმა, არა სიგარეტი, აი ესე სპორტი. Ну, ესე თქვენც მასთან ერთად ირბინეთ ხოლმე კუსტბაზე. აი ეს მონეტების პაჟი. მონეტების პაჟი, ну აი აქ ჩანს მონეტების პაჟთან ერთად გოგოც არის, ხედავთ? მაგრამ მოდით ეს იღავით თქვენ. იმიტომ რომ ღვთისმადლი ჩანს. მართლაც ძალიან კაი კაცია. შეიძლება ითქვას სამყაროდან ღვთისმადლი მოდის თქვენზე. აი როიტყვენ მართლა მაგარ ბედში ჩავარდა ქალი, აი შეიძლება ითქვას თქვენი ყოთ ეს ქალი,
რომელსაც შეხვდება ასეთი უნიკალური ადამიანი. Ამ პიროვნებას ბევრი ვერ გაუგებს. Ერთეულები გაუგებენ და მე ვფიქრობ, რომ თქვენ ხართ ის ერთეული და თქვენ მოგნახათ ამ პიროვნებამ. Აი ნახეთ, ტუზის კვერთხების სურვილის ასრულება. Სურვილის ასრულება, ეს ადამიანი კიდევ ვერ ამჟღავნებს ბოლომდე თქვენთან ვერ ამჟღავნებს თავის სურვილს. Როგორ უნდიხართ, როგორ უნდა თქვენთან ერთად ყოფნა? Მოკლედ, აი ესეთი პასუხია, რაღა ბევრი გავაგზელო და მე ვფიქრობ, რომ თქვენ იქნებით ერთად. Უბრალოდ უნდა მოინდომოთ თქვენ და არ დაკარგოთ უბრალოდ ეს ადამიანი, არ ინანოთ მერე. Ძვირფასი ადამიანია. Ძვირფასი, კულტურული, შეგნებული, განათლებული და კარგი სპეციალობაც, შეიძლება რაღაცა პროფესიონალის, კომპეტენტური პიროვნება, შეიძლება რაღაც დაწესებულების ხელმძღვანელიც კი იყოს. დღეს ასეთი ადამიანის პოვნა, ეს როგორც აი დიდი განძი გინახავთ, აი ისეთი შემთხვევაა. Რაღა ბევრი გავაგზავნოთ, ჩემო კარგო და მოკლედ ასეთი პროგრამა შედგა თქვენთვის, ტუზის კვერთხების სურვილის ასრულება და თქვენ. Აი ესე. Ის გადაგვრჩენია, რომ მოგილოცოთ, ну აი ესეთი კარგი ინფორმაცია, ვიღაც ახლა ვისაც ენიშნა ეს ინფორმაცია, თქვენზეა ახლა უკვე დამოკიდებული, როგორ შეინარჩუნებთ ამ პიროვნებას თქვენზე. Გამოხატეთ თქვენი მოწონება, შეაფასეთ ვიდეო და ლაიქეთ, თუ თქვენი ლაიქი მოწონება უნიშნულოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გარშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. 599577343. ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.